არა, ეგ კი ამ თქვენ ამბობთ ეხლა რომ გასაგებია რომ დღევანდელ სამყაროში ჩვენ ადამიანებმა შევძელით ამ სამყაროს რაღაცა ნაწილი და საერთოდ ძალიან პატარა ნაწილი შემეცნება ჯერჯერობით, მათ შორის ძირითადად ფიზიკის საშუალებით და რაც რომ მე შევიმეცნებ, მით უფრო დიდი აღმოჩნდა ეს სამყარო და მით უფრო მეტი რჩება კიდე შესამეცნებელი და ეს რაღაცა რაც ჯერ ჩვენ არ ვიცით, შეიძლება წარმოვიდგინოთ რომ იყოს, არ ვიცი, შეუცნობელი რაც არის, ის იყოს რაღაცა ღმერთი და რატო მოდესაც სახარებაში პირდაპირ გვიწერია მიუწდომელი, განუზომელი, გარშემოუცრელი, უსასრულობაზე მეტი, ესე იგი ყოვლის შემძლე, ის ვინც იყო არის და იქნება, საიდან ეს? ის განათლების ხოლმე ხალხი მეთევზეებმა საიდან დაწერეს ეს ყველაფერი? მე რა ვიცი, ფიქრობდნენ და დაწერეს მაშინ და სამყაროში ეგ წარმოადგენენ ყო და აღწერეს მაშინ. როგორ ქონდათ მაშინ სამყაროში წარმოადგენა? დედამიწა გვალიაო იონე ქროპირი რომ ამოს მეორე საუკუნეში და კოპერნიკმა მე-16-ში აღმოაჩინა. ეგ არ ვიცი. აი რა არის ეს იონე ქროპირი მეორე საუკუნეში აღმოაჩინა. მე რა მომწონს ისე თქვენშიც რომ გულწრფელად პასუხობთ რომ არ ვიციო. არ ვიცი, იონე ქროპირი მეორე საუკუნეში აღმოაჩინა მაგას გასაბაზრებელი გვაქვს სერიოზულად რომ გავაგებინოთ დედამიწას რომ მეორე საუკუნეში ვიცოდით ჩვენ. ესე ჩემთან ერთად მუშაობს. ქართველები. დღეში 24 ჩვენ მაგი ეგ გადის ჩვენ. ეგ ნაწილი არ, რატო ეგეთ ნაწილებს არ ჭრიან მე, არ შეხვედრიან. ძალიან გვიან დავიწყებ და ნაწილებს ჭრიან.